140 წლის წინ 1879 წლის 15 მაისს საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი პირველი არასამთავრობო ორგანიზაცია ქართველთა შორის წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოება შეიქმნა. ამ ფაქტმა მნიშვნელოვნად შეიცვალა ქვეყნის განვითარების გზა და საზოგადოებას განათლების მიღების ახალი პერსპექტივების შესთავაზა. ორგანიზაციების შრომის შედეგებსა და გავლენებზე, რომელიც დღემდე რეალობაში მოქმედებს, მის წევრებსა და ზოგადად არასამთავრობო სექტორის მნიშვნელობის შესახებ ჩვენი გადაცემის სტუმართან ერთად ვისაუბრებთ საქართველოს უნივერსიტეტის ლექტორი გია ჯაფარიძე. სკაიპის საშუალებით პირდაპირ ეთერში გვერდება. საღამომშვიდობისა ბატონო გია, როგორ გესმით ჩვენ? მოგესალმებით. საღამომშვიდობის მადლობა მოწვევისთვის. მოგესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. ბატონო გია, ჩვენ გადაცემის ანონსში ვთქვით, რომ ერთ-ერთი პირველი არასამთავრობო ორგანიზაცია შეიქმნა, მოკლედ ზუსტად 140 წლის წინ და დაბნეულობა რომ არ გამოიწვიოს ამ ფაქტმა, თქვენ უნდა აგვიხსნათ, რატომ შეიძლება წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების საქმიანობის გაიგივება არასამთავრობო ორგანიზაციასთან? ქართველთა შორის პირველში დღეს არის მართლა 140 წელიწადი შესრულდა ქართველთა შორის წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების დაარსებიდან. ჩვენ აი ამ ჩვენი ბოლშევიკური წარსულიდან და გაყალბებული ისტორიიდან ძალიან ხშირად მცდარი ან არასწორი ან არაზუსტი წარმოდგენები გვაქვს, თუ რა ორგანიზაცია იყო ეს. ეს არისო მხოლოდ ერთ ადამიანთან, ვთქვათ, ილია ჭავჭავაძესთან და ილია ჭავჭავაძის სახელთან დაკავშირებული ორგანიზაცია თავისი არსებობის მანძილზე და ის საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში არსებობდა. ამ ორგანიზაციის წევრი იყო რამდენიმე ათასი ადამიანი. ამ ორგანიზაციას ფულს წირავდა ყველაზე უფრო მსხვილი იმ დროინდელი ქართველი ბიზნესმენები და არამარტო ბიზნესმენები. დღევანდელ შეხვედრაზე ამ ილია ჭავჭავაძის ცენტრის ხელმძღვანელმა აღნიშნა კიდეც, რომ იქ შემთხვევები არის, როდესაც ყველაზე უფრო, ასე ვთქვათ, ღარიბ გლეხს აქვს შეწირული, რაც შეეძლო ის შეწირა, რაც არის, ასე ვთქვათ, კლასიკური განმარტება, რაც შეიძლება იყოს არასამთავრობო ორგანიზაციის ან თუ გნებავს საზოგადოებრივი მოძრაობის. ორივე შემთხვევაში, ორივე მათგანის კლასიკურ განმარტებაში ჯდება ის, თუ რას აკეთებდა, თუ რას წარმოადგენდა ქართველთა შორის წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოებრივი. ბატონო გია, აი სწორედ რას აკეთებდა, მაგის შესახებ დავიწყოთ საუბარი. რა იყო მათი მთავარი იდეა, მთავარი მისწრაფება და იმ პერიოდის საქართველოსთვის რა იყო ეს ერთადი გამომწვევები, რის მიმართაც მათ უხდებოდათ ყოველდღიური ბრძოლა? იმ პერიოდის საქართველო, პირველში იმ პერიოდის საქართველო არ არსებულა. საქართველო ზოგადად იმ სახით, რა სახითა ჩვენ საქართველო ვიცით, არსებობს მხოლოდ 1918 წლიდან, 21 წლამდე და მერე უკვე 1991 წლიდან. მაშინ სამხრეთ კავკასია იყო დაყოფილი 5 გუბერნიად. დღევანდელი საქართველოს ტერიტორია მეტნაკლებად მოიცავდა ქუთაისი და თბილისის გუბერნიას, მაგრამ წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოება არ საქმიანობდა მხოლოდ ამ ორ გუბერნიაში. მისი, ასე ვთქვათ, ოფისები, დღევანდელი ენით რომ ვთქვათ, არსებობდა ერევანში, არსებობდა ბაქოში, არსებობდა ანუ სხვა გუბერნიებშიც. წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების მთავარი საზრუნავი იყო რასაკვირველია განათლება. ანუ პირველ რიგში აი ილია ჭავჭავაძე, მისი თანამოაზრეები მიხვდნენ, რომ ქართული საზოგადოება მაშინაც იყო ძალიან, რა სიტყვა გამოვიყენო, მიჭირს, აი კონსერვატორს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ სინამდვილეში კონსერვატიზმი სულ სხვა რამეა, იყო ძალიან ჩამორჩენილი, რეტროგრადული. გაიხსენეთ მამათადაშვილთა ბრძოლა, რომელიც კი დაიწყო, ვთქვათ, ერთი ნაკლებად ცნობილი რუსი მწერლის, ნაკლებად ცნობილი ნაწარმოების ცუდ თარგმანზე. ილია ჭავჭავაძე ამბობდა, რომ ასე არ უნდა იყოს თარგმანი. სინამდვილეში საუბარი იყო იმაზე, რომ ხალხი სხვა ენაზე მეტყველებდა, ხოლო მისი ეგრეთ წოდებული ელიტა საუბრობდა სულ სხვა ქართულზე. დაშორებული იყო, ანუ სალიტერატურო ქართულის მაშინდელი ნორმები დაშორებული იყო იმას, თუ რა ენაზე ლაპარაკობდა ხალხი. მაგრამ ამ დაპირისპირების სიღრმეში იდო სულ სხვა დაპირისპირება. ის ეხებოდა, ძველი თაობა ამბობდა, რომ უნდა გახსნილიყო საქართველოში სასწავლებლის გახსნას ეხებოდა, ძველი თაობა ამბობდა, რომ უნდა გახსნილიყო სამხედრო სასწავლებელი, ახალი თაობა ამბობდა, რომ უნდა გახსნილიყო უნივერსიტეტი. ანუ განათლების საკითხი იყო. ილია ჭავჭავაძე კი წერდა, მისი თანამოაზრეები კი წერდნენ, აქვეყნებდნენ წერილებს, ცდილობდნენ რომ გამოეფხიზლებინათ მაშინდელი ქართული საზოგადოება, ჩაენერგათ, მათში გაეღვივებინათ თუ გაეღვიძებინათ ერთიანი
თავისუფალი სახელმწიფოს იდეა, მაგრამ ამის სამკითხველი არავინ არ იყო, იმიტომ რომ სიტყვა სიტყვით რომ გავიგოთ, წერა კითხვა არ იცოდნენ 140 წლის წინ ჩვენმა წინაპრებმა. მისი მთავარი მიზანი იყო სწორედ წერა კითხვის გავრცელება, განათლების გავრცელება, განმანათლებლობის იდეის გავრცელება, ლიბერალური ღირებულებების გავრცელება მაშინდელ საქართველოს ტერიტორიაზე არსებულ გუბერნიებში. აი ეს იყო მთავარი აზრი და მთავარი მიზანი ამ საზოგადოების, რომელშიც აი ეს ილიასვის ეს ერთგვარი მექანიზმიც კი იყო იმისთვის, რომ აი უფროსი თაობა ამ სახით ჩაერთო აი ამ საერთო ეროვნულ საქმეში. ერთ-ერთ სხდომას გრიგოლ ორბელიანი თავმჯდომარეობდა, ერთ-ერთ პირველ სხდომას, და აი ძველი თაობის ადამიანები, ანუ მამათა თაობის ხალხიც შემდეგ უკვე იყო ჩართული ამ წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების საქმიანობაში. წარმოუდგენელი ღვაწლი აქვს ამ ორგანიზაციას, ამ არასამთავრობო ორგანიზაციას ქართველი ხალხის წინაშე. აი შეგვიძლია ვივარაუდოთ რა მოხდებოდა და როგორ განვითარდებოდა ჩვენი ქვეყნის ფეთი ეს საზოგადოება, რომელიც დაარსებულიყო და ამ მიმართულებით რომ ვისაუბროთ იმ მემკვიდრეობაზე, რომელიც დღეს თანამედროვე საქართველოს სწორედ ამ ორგანიზაციის საშუალებით მიიღო. იცით რა, ძალიან რთულია კავშირებით კილოში საუბარი, მით უმეტეს კავშირებით კილოში საუბარი, როდესაც საქმე ეხება წარსულს. ვერ გეტყვით რა მოხდებოდა, მე შემიძლია მხოლოდ ვივარაუდო, შეიძლება ყველაფერი ისე არ წასულიყო, ისე არ განვითარებულიყო, როგორც განვითარდა, შეიძლება ვთქვათ ჩვენც მომხდარიყო ჩვენი რუსიფიკაციაც, დღეს არ ქონოდა ჩვენი ეროვნული სახელმწიფო. ამ საზოგადოებამ მიაღწია ნაწილობრივ თავის მიზანს, გააღვიძა თავისუფლების იდეა, გააღვიძა სახელმწიფოებრიობის იდეა, შემოიტანა ლიბერალური ღირებულებები, დღეს სწორად აღნიშნა ბატონმა გიანოდიამ, ლიბერალური ნაციონალიზმის იდეები შემოიტანა მაშინდელ უწოდოთ საქართველო კი ბატონო. რომ არ ყოფილიყო ეს, არ ვიცი დღეს რა გვექნებოდა. ამ საზოგადოებამ ნაწილობრივ მიაღწია მიზანს, დღეს ჩვენ გვაქვს ეროვნული სახელმწიფო, თავისუფალი სახელმწიფო, რა თქმა უნდა თავისი პრობლემებით, მაგრამ გამოწვევები დაახლოებით ისეთივე რჩება, როგორიც იყო მაშინ. განათლება დღესაც გამოწვევაა და პიროვნული თავისუფლება. ილია ჭავჭავაძე პიროვნულ თავისუფლებას უსვავდა ხას, ეს დღემდე გამოწვევაა, ჩვენ ვერ მივახციეთ პიროვნულ თავისუფლებას. საქართველო არის თავისუფალი სახელმწიფო, მაგრამ იქ არ ცხოვრობენ თავისუფალი ადამიანები. ამდენად გამოწვევები მსგავსი დღესაც არსებობს. ზუსტი ანალოგიები შეიძლება ისტორიაში არის, შეიძლება თქვას პროპაგანდა, რომელიც მაშინაც მძლავრობდა და 140 წლის მერეც დგას დღის წესრიგში. აი ამ მიმართულებით რა გავიაზრეთ, როგორ გადავიაზრეთ ის წარსული გამოცდილება და რა ვითარება გვაქვს დღეს? არცი შემიძლია გითხრათ, რომ ბევრი არ გაგვიაზრებია, ხა უფრო მძაფრი არ ვიქნები შეფასებებში, ბევრი არ გაგვიაზრები. ამას ხლა ხელს უწყობდა ისიც, რომ ჩვენ აი ეს ჩვენი ბოლშევიკური წარსული ისევ აქ არის, იმიტომ შორს ვერ წავედით. დღესაც გვიდგას რუსული რბილი ძალა, ან არა მარტო რუსული, კაცო, სხვა სახელმწიფოების რბილი ძალაც ხო არსებობს. ეხლა არ ვიფიქროთ, რომ მხოლოდ რუსული რბილი ძალა, რომელსაც უნდა დაუპირისპირდოთ. ეხლა სხვა, ასე ვთქვათ, საქართველოს უახლოეს სამეზობლოში სამწუხარო ჩვენი მთავარი პარტნიორები, ამერიკის შეერთებული შტატები ჩვენგან საკმაოდ შორს არის და ევროპის კავშირსა ჩვენ პირდაპირ თქვა სახმელეთო საზღვარი არ გვაქვს, საზღვარი გვაქვს და ხა ჩვენი მთავარი პარტნიორები, ჩვენი ის ოჯახი, რასაც ჩვენ ვეკუთვნით, ჩვენ ხლა ესე უშუალოდ არ გვესაზღვრება, ხო, ჩვენ არ ცხოვრობთ იმ რეგიონში, რომელიც მაინც და მაინც მშვიდია, ხო, ჩვენს გარშემო არის ან გაყინული ცივი კონფლიქტები, ან პირდაპირ ცხელი კონფლიქტები გვაქვს, ხო? ამიტომ გამოწვევები ბევრია, გამოწვევები ცადია მაშინაც იყო, ხა ამხრივ ბევრი გავიაზრეთ, ხო, ვერ ვიტყვი, არა გვაქვს ბევრი გააზრებული, ეს ძალიან სამწუხაროა და ესეც რა თქმა უნდა რჩება ერთ-ერთ გამოწვევად. ბატონო გია, უცხოებად უნდა კითხოთ ქალების როლის შესახებ ქართველთა შორის წერაკითხვის გამორჩალებელთა საზოგადოების საქმიანობაში. დიახ, მაგრამ რა თქმა უნდა, ესეც არის, მე მგონი, ერთ-ერთი ქართული ფემინიზმის სათავეები, ხო, შეგვიძლია ვთქვათ, რომ იყო წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებაში, რომელიც შემდეგ უკვე გაგრძელდა იმით, რომ პირველ
რესპუბლიკაში, საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკაში, ქალები არა მხოლოდ ქალებს ჰქონდათ ხმის უფლება, არამედ ქალებს ჰქონდათ უფლება, რომ არჩეული ყოფილიყვნენ და ჩვენ ვიცით, რომ დამფუძნებელი კრების წევრი იყო ხუთი ქალბატონი, ხუთივე სოციალ-დემოკრატი იყო მართალია, მაგრამ ხუთი ქალბატონი ყავდა მაშინ, როდესაც ქალებს არათუ არჩევის, არათუ იმის უფლება ჰქონდათ, რომ არჩეული ყოფილიყვნენ, არამედ იმის უფლებას კი არ ჰქონდათ, რომ აერჩიათ. საერთოდ ეს გაცილებით გვიან ხდება, მათ შორის ჩვენზე ბევრად უფრო ცივილიზებულ ევროპაში. ქართული ფემინიზმის სათავეებიც არის წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებაში, კი ეს ნამდვილად ასეა. და ძალიან ბევრი რამის ხა წერაკითხვის გამავრცელებელმა საზოგადოებამ მოახდინა ქართული დამწერლობის ბოლო რეფორმა. ამის შემდეგ ქართულ დამწერლობას რეფორმა, ქართულ ენას ამის შემდეგ რეფორმა არ გაუვლია, ხო? არა და აშკარად თანამედროვეობაში ჩვენ გძნობთ, რომ ქართული ენა საჭიროებს რეფორმას. ეხლა შეფასებით ნაწილში არ გადავალ კაც სიტყვაზე უნდა ამოეღო თუ არა იოტა, მე მგონია რომ იოტა არ უნდა ამოეღო და მაგალითად F-ი დაემატებინათ, ხო? მგონია რომ ქართული ენა საჭიროებს ფულს ასოს, ხო? გერა გვაქვს და ასო არ არის, ხო? მგონია რომ იოტა გჭირდება, მაგრამ ნუ ეხლა ეს უკვე სხვა საკითხია, ლინგვისტური, ფილოლოგიური, ამ ასეთ სიახლებში აღარ წავალ, მაგრამ აი ესეთი რამეც აქვს წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას, მათ ყველა სფერო მოიცვეს. ეს იყო ძალიან დიდი მოძრაობა, გაშლილი კიდე გეუბნებით ხუთ გუბერნიაში, მთელ სამხრეთ კავკასიაში და არა მარტო სამხრეთ კავკასიაში, ის წდებოდა იმიერ კავკასიასაც, ვლადიკავკაზშიც ჰქონდათ მაგალითად ერთ-ერთი ფილიალი თუ ოფისი. აუცილებლად გვინდა კითხოთ ასევე ისიც, რომ აი სწორედ არასამთავრობო ორგანიზაციებზეც ვახსენეთ მათ საზოგადოებრივ კეთილდღეობის შექმნის წვლილიც მიმოვიხილეთ. საინტერესო აი მაშინაც და დღესაც ზოგჯერ არასამთავრობო ორგანიზაციების საზოგადოების მხრიდან თან ახლოს ამ ყოფერს მიუღებლობა, აგრესიაც კი რით აიხსნება? ეს იხსნებოდა მაშინ და როგორ აიხსნება დღეს? ამაზეც რამდენიმე სიტყვით რომ გითხრათ. ხო, ეს აიხსნებოდა მაშინ იმით, რომ უფროსი თაობა, რომელიც საკმაოდ გაორებული თაობა იყო, გაორებული იყო იმ ხრივაც, რომ ყოველთვის ქართველებს უჭირდათ გამკლავებოდნენ იმ მტერს, რომელიც მოდიოდა ჯვრით, ხო? არ ვიცოდით როგორ მოქცეულიყავით ქრისტიან მონღოლებთან, არ ვიცოდით ბიზანტიასთანაც დაბნეულობა იყო. Ну, რუსეთთან ხო აბსოლუტური ერთმორწმუნეობის ცნება დღემდე არსებობს და დღემდე ძალიან ბევრი ჩვენი თანამემამული ამას იმეორებს. სინამდვილეში არანაირი ერთმორწმუნეობა არ არსებობს იმ გაგებით, რა გაგებასაც ამაშიდებენ და ძველი თაობა გაორებული იყო კიდევ იმ თვალსაზრისითაც, რომ მაგალითად ნიკოლოზ ბარათაშვილსაც კი მიაჩნდა, რომ კავკასიაში ომები ეს იყო ერთგვარი შურიზიება იმ ხალხებზე, ვინც გაამწარა მისი დიდი ბაბუა ერეკლე მეორე, ხო, ქართახეთის მეფე. მაგრამ დღეს აღნიშნა ბატონა გიგი თევზაძემ და თქვენთანაც მინდა რომ ეს გავიმეორო და შეგახსენოთ. მაშინ როდესაც ილია ჭავჭავაძე წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას ქმნის, ან მაშინ როდესაც უბრალოდ უფრო ადრე, როდესაც ილია ჭავჭავაძე გამოდის ასპარეზზე და უპირისპირდება მამათა თაობას, მაშინ საქართველოს დაპყრობა რუსეს დასრულებული არ აქვს. სვანეთი, აფხაზეთი, სამეგრელო მაშინ ჯერ კიდევ თავისუფალია. ანუ როდესაც ილია ჭავჭავაძე უპირისპირდებოდა თავის უფროს თაობას, ის უფროსი თაობა ჩართულიყო კავკასიის ომში, მათ შორის დღეს რომ ჩვენი ტერიტორიებია და მაშინ რომ ქართული ჯერ კიდევ დამოუკიდებელი სამთავროები იყო, მათ შორის მათ წინააღმდეგ ომში. ესე ძალიან მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელი მომენტია, ხო? ანუ აი ცოტა მე მგონი დავშორდი უკვე თქვენს კითხვას, არც მახსოვს ზუსტად რა. არასამთავრობო ორგანიზაციების საზოგადოების მხრიდან მიმოგებლობაზე. კი, რეტროგრადული ნაწილი მაშინაც უპირისპირდებოდა ილია ჭავჭავაძე, მაშინაც უპირისპირდებოდა იმ პერიოდის სამღვდელოებას, რომელიც მაშინაც იყო გაზულუქებული, სარგებლობდა გარკვეული და პრივილეგიებით. დღეს გაიხსენა ერთ-ერთ მაგათ, თუ სწორად მახსოვს, გიორგი მშვენიერაძე, იაკო გოგებაშვილი ჩვენ დედაენით ვისით მარტო და არ გვახსენდება იმით, რომ იაკო გოგებაშვილი იყო ის ადამიანი, ვინც აფხაზურ ენას იცავდა. იაკო გოგებაშვილი იყო ის ადამიანი, რომელიც ხმალამოღებული მართლა იბრძოდა იმისთვის, რომ სკოლებში ქართული ენის მასწავლებლებად არ შესულიყო სამღვდელოება, არ შესულიყვნენ ისტორიის მასწავლებლებად სამღვდელო პირები, იმიტომ რომ ისინი დამახინჯებულა არასწორ ცოდნას თუ ინფორმაციას აძლევდნენ იმ მაშინდელ ქართველ ბავშვებს. ეს ყველაფერი ჩვენ რატომღაც გვავისტება. მაშინაც არსებობდა რეტროგრადული სამღვდელოება, მაშინაც არსებობდა რეტროგრადული გაორებული უფროსი თაობა, თუმცა წერაკითხვის გამავრცელებელმა საზოგადოებამ მოახერხა, გადალახა ყველა ეს წინაღობა, მან გაიმარჯვა ის, რომ დღეს ჩვენ გვაქვს დამოუკიდებელი ქართული სახელმწიფო. ეს წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების იქ მოღვაწე ყველა ადამიანის
გლეხის თუ მდიდარი ბიზნესმენის, უბალაშვილების თუ ილია ჭავჭავაძის დიდი გამარჯვება დღესაც ლიბერალური ქართული საზოგადოება გამოიმარჯვებს, იმიტომ რომ თუ ქართულ სახელმწიფოს არსებობა უწერია, ის აუცილებლად იქნება ლიბერალურ დემოკრატიული. აქ სხვა სახის სახელმწიფო ვერ გამოიმარჯვებს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გია, ამ ძალიან საინტერესო საუბრისთვის. მინი ლექცია მოისმინეთ პრინციპში ჩვენი ეთერის საშუალებით. მადლობა თქვენ ამ ადამიანის დამატებული შეფასება, დიდი მადლობა მოწვევის. არა, რას ამბობთ? გია ჯაფარიძე საქართველოს უნივერსიტეტის ლექტორი გვესაუბრებოდა.